საბურთალოზე იპოდრომის ძველი იპოდრომის შესასვლელთან ვართ და აქ ყავის მოყვარულთათვის არის ნამდვილი მექა. Აქ არის რამდენიმე ყავახანა. Საკმაოდ სერიოზული შენობები, აგერ კიდევ ერთი კუთხეში პატარა ჯიხური და წითელი ავტობუსი. Სხვათა შორის ეს ავტობუსი მახსოვს რომ იდგა კუთხეში და მაშინ სხვა სახელი ჰქონდა. Ეხლა კი გახდა უბრალოდ კოფი ბასი. ხასხასა წითელი ფერის იყო, ფერიც დაკარგა, მოძველდა, მაგრამ აქტუალურობა არ დაკარგა. Ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც შედის ძველ იპოდრომზე, იმიტომ რომ იქ პარკია და სასეირნოდ დადიან ხოლმე, ძაღლებს ასეირნებენ და ასე შემდეგ, ჯერ მოდიან ყავახანაში, ყიდულობენ აქ ყავას და შემდეგ შედიან პარკში. წითელი ავტობუსი და მაინტერესებს, აი ზუსტად ქალბატონი ზავითარბის და უნდა მიუყვე. აი აქედან მაინტერესებს ზუსტად აქედან უნდა დავიწყო. ეს არის მეორე სართულზე საწყობი, საწყობის ტერიტორია სრული ანტისანიტარია. ტერიტორია უნდა ლაგდებოდეს. ეხლა ვნახოთ თვითონ უშუალოდ ქვევით რა ხდება. ძალიან სიბინძურია და სივიწროვეა. აი აქ არის მაცივარი, ნახეთ, მაცივრის მდგომარეობა შეხედეთ. მაცივარში რა მდგომარეობაა? პროდუქტიც არის. ნახეთ. მარწყვი გაყინული, კენკრა, ბოსტნეული, ტოსტები და შოკოლადი. მაცივრის მდგომარეობა ნახეთ, აი რა მდგომარეობაშია მაცივარი. ეს არის საბურთალო, თბილისი წითელი ავტობუსი. სრული ანტისანიტარია სამწუხაროდ. რაღაცა შეიცვალა აშკარად, თავისი ელფერი დაკარგა ამ ობიექტმა. აღარ არის ისეთი ლამაზი სუფთა და აი სხვათა შორის ეხლა რაღაცა განწყობა დავკარგე, იმიტომ რომ მე მახსოვს როგორი ლამაზი იყო ეს ავტობუსი, იმიტომ რომ სტუმარს თავაზობენ აი ესეთ სკამებს. აი ნახეთ, ეხლა რო ჩამოუჯდე შეიძლება 60 დავაზიანო კიდევაც. გაგიკვირდებათ და ყველა სკამი ეგეთია. აი ნახეთ, ყველა აბსოლუტურად ამოჭმული. მაგრამ ეს არ არის კიდევ ყველაზე სამწუხარო. სამწუხარო უფრო ის არის, რასაც ეხლა მადონა იღებს. რა მაინტერესებს, წყალი საიდანა გააქვთ? აქ არავინ არ არის, ყველა გავიდა. სურსათის ეროვნული სააგენტოს გოგოები არიან. Ну, პრინციპში აქ ზედმეტია საუბარი და აქ უშუალოდ იმუშაოს სურსათის ეროვნულმა სააგენტომ. ვადებთან დაკავშირებით რა ხდება? ვადებთან დაკავშირებით ამ ეტაპზე ვამოწმებთ. მაცივარში ვნახეთ რამოდენიმე პური, რომელიც არის სამწუხაროდ ვადაგასული. სხვა დანარჩენი პროდუქცია, ტკბილეულობა, ჩიფსები ამ ეტაპზე რაც ვნახეთ ვადეში არის და უბრალოდ თავი ამ მდგომარეობაში არასათანადო პირობებში აქვთ ფაქტია შენახული. აი დაჭრილი ძეხვი. ბოსტნეული. ანუ ჰოდოგებს აკეთებენ და ყველ. და გიტარა. ნამცხრები, პური და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად მარტო ტოსტების დამზადება ხდება. ნაგვის ზურნას რასაც იყენებენ, არ არის თავდახურო მდგომარეობაში, გვერდზევე არის დასამუშავებელი. ნახეთ აქ მიმდინარეობს ყავის დამზადებაც, არასათანადო სუფთა მდგომარეობაში ხდება ეს ყველაფერი. რაღა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით ბიზნეს ოპერატორს მიეცემა მითითებები გონივრული ვადის გათვალისწინებით და უნდა გამოასწოროს მას ეს ყველაფერი. მაგეთის ზედაპირების ესენი ყველაფერი კოროზია აქვს დაწყებული აქაც. ონკანის მიმდებარე თაც აი ესენი, რაც არის არასათანადო სუფთავს, ეს უნდა გადაიღებოს, განახლდეს. ამ ობიექტს ნამდვილად ესაჭიროება სათანადო დასუფთავება. ესეთ პირობებში ნამდვილად არ უნდა მზადდებოდეს, უნდა მოიწყოს, გაიმიჩნოს ყველაფერი და იყოს სათანადო სუფთა მდგომარეობაში აბსოლუტურად ყველაფერი. მაცივრის მდგომარეობა ნამდვილად არ არის სათანადო სუფთა, ხედავთ, კოროზია არის. ამაცივრზეც ესაჭიროება სათანადო დასუფთავება. პროდუქტი რაც ნახეთ ვადეში არის ეს ყველი, ქართული ეტიკეტებით ნამდვილად აქვს, თუმცა მაცივრის მდგომარეობა არ არის მიღებული და დასიშვები. ეცით რა არის? აი ხლა ეს ავტობუსი სამზარეულოს ფუნქციას ასრულებს, თუმცა აქედანაც შემიძლია მე შევიხედო ნამდვილად მძღოლის ადგილი აღარ ფუნქციონირებს. აი მოდით გაჩვენებთ კიდევაც მძღოლის ადგილს. თუნდაც აღარ იყოს ავტობუსი, ხო აღარ დადიოდეს, მაგრამ
Оденавси субтаве хоман майнсунда игос. Кое би субъектия. А если тим твери, мравалц лианим твери, чучки. Тарагат са ара сачирода гадак дебули нифтебис сац оби хуарунда игос. Хо хвелган твери, а хвелган чучки. Я да нахета есть тапер плилиану акве. Это оба сигарет са цецеви антурахте бавергавиге. Ай дзан, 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 бинзури объектия. Ძალიან არასასიამოვნო. Თქვენ უკვე ნახეთ პრინციპში რა ხდებოდა სამზარეულოში, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ყავის დალევა გვიწევს აი ესეთ პირობებში. Თუმცა აქ არის არჩევანი და ძალიან საინტერესოა სხვა ობიექტებზე რა ხდება და აუცილებლად დაგათვალიერებინებთ თქვენს.